მოგესალმები მეგობარო, შენი ყურებ ტექნომას და ეს ვიდეო ეხება ATMIT-ს, რომელიც გავრცელებულია iPhone-ზე და ზოგადად iOS სისტემაზე. iOS სისტემა არის 100% დაცული, რომელიც არანაირად არ ტყდება და არ იჰაკება. რა თქმა უნდა, ეს ინფორმაცია არ შეესაბამება რეალობას, არაერთხელ ყოფილა ესეთი შემთხვევა და აგეთყვით მეცაც. თვითონ Apple იხდის უზარმაზარ თანხას იმისთვის, რომ iOS სისტემა იყოს დაჰაკული, იყოს აღმოჩენილი მისი სისუსტეები, რომლებსაც ის განახლებებში ასწორებს და სისტემას ხდის უფრო დაცულს და უფრო უსაფრთხოს წინა ვერსიასთან შედარებით. iPhone-ზე არის ვირუსები. თუმცა რეალურად არ არის გამომდინარე იქედან, რომ iOS სისტემა არის მოწყობილი ისეთნაირად, შეუძლებელია რაღაც პროგრამამ ან თამაშმამ მიიღოს წტომა იმაზე, რაც მისთვის არ არის განკუთვნილი, ასე რომ თქვენ ხართ დაცული ვირუსებისგან და შეგიძლიათ მშვიდად იყოთ. iPad-ი არის უბრალოდ დიდი iPhone-ი, მისგან არ განსხვავდება არაფრით გაწევლი ეკრანის გარდა. ეს მთლად ესეც არ არის გამომდინარე იქედან, რომ App Store-ში iPad-ისთვის ხდება უნიკალური პროგრამები, რომელიც არ შეგვიძლია ჩავწეროთ იდეაში iPhone-ზე და App Store-ზე ამ პროგრამებს iPhone-დან ვერც ვიპოვით, ასევე iPad-ზე თუ ვიყენებთ Safari-ს ბრაუზერს, ჩვენ მოგვერდები გვეტვირთება სრულ ვერსიაში, ანუ desktop ვერსიაში. თუმცა ეს მითი არის ნაწილობრივ მართალი, მხოლოდ გამომდინარე იქედან, რომ თუ თქვენ გეკნებათ სურვილი და მონდომება iPad-ის ექსკლუზიურ აპლიკაციებს ძალიან კარგად ას ჩააკვეხეთ iPhone-ზეც და ანალოგიურად შეგიძლიათ Safari-ში გახსნათ საიტები desktop ვერსიაში, თუმცა ეს სტანდარტულად არ ხდება და ამისთვის ცოტა გაწვალება მოგიწევთ. ღამე დამტენზე დატოვება აფუჭებს iPhone-ს. ეს ინფორმაცია იყო სწორი, ძალიან დიდი ხნის წინათ, როდესაც ელემენტები იყვნენ ძალიან იდიოტები და სულელები, არ შეეძლოთ დროულად გაჩერება, ენერგიას ისრუტავდნენ მუდმივად და როცა უკვე ამ ენერგიას ვეღარიტევდნენ, იწყებდნენ გაბერვას და როცა გაბერვითაც მეც ვეღარიბერებოდნენ, უბრალოდ სკდებოდნენ, თვითონ ბუნებრივია ზიანდებოდნენ, აზიანებდნენ ტელეფონსაც. თუმცა დღეს ყველა თანამედროვე ტელეფონში გამოყენებულია ელემენტი, რომელსაც აქვს კონტროლერი და ეს კონტროლერი მას შემდეგ რაც ელემენტი დაიმუხტება სრულად, წყვეტს მისთვის ენერგიის მიწოდებას. ასეთნაირად ამაზე შეგიძლიათ არიდარდოთ და ალბათ შეგიმჩნევიათ, რომ როცა ღამით დატოვებთ iPhone-ს სატენზე, დილით ხვდება 99, 98, ანუ შეიძლება 100% არ იყოს. ეს არ არის განპირობებული იმით, რომ რაღაც პრობლემა შეიქმნა, ელემენტი გაფუჭდა ან დამტენმა გაუბერა, ეს განპირობებულია იმით, რომ ღამით რაღაც მომენტში iPhone-ი დაიტენა 100%-ზე, შემდეგ ელემენტმა შეწყვიტა დატენვა და დილამდე უბრალოდ ეს რამდენიმე პროცენტი დაიკარგა, დაჯდა, ესე ვთქვა. Jailbreak-ი არის უკანონო. ორი სიტყვით რომ ვთქვა, Jailbreak-ი არის რუტუფლებების მიღების ალტერნატივა iOS სისტემებზე და ამ მხრივ სიტუაცია ძალიან გავს Android-ზე და iPhone-ზე ერთმანეთს. როგორც ყველა Android-ი ყველა Android-ის ვერსიაზე არირუტება, ასევე ყველა iPhone-ი არირუტება ყველა iOS ვერსიაზე და როგორც Android-ზე გვიქმნება გარანტია მისი დარუტვის შემთხვევაში, იგივე სიტუაცია გვაქვს iPhone-ზეც. თუ iPhone-ს და jailbreak-ებთ, საგარანტიო პირობებს დაკარგავთ და თუ რაღაც პრობლემა შეგექმნათ, უფასოდ აღარ შეგიკეთებენ. iPhone-ზე არაფრის შეცვლა არ შეიძლება და უნდა გამოვიყენოთ მთელი ცხოვრება ისე, როგორიც იყო iPhone-ი უშუალოდ 5-დან ამოღებისას. ეს არის მითი, რომელიც მე ყველაზე მეტად მაგეზიანებს. მინდა გითხრათ, რომ iPhone-ზე ყველაფრის შეცვლა ფაქტიურად შესაძლებელი, თუ მოინდომებთ და ვიტყვი მეცაც, რომ iPhone-ზე შესაძლებელია ძალიან მარტივად მიღწეული იქნას ესეთი ფუნქციონალი, რომელიც არც ერთ stock Android-ს არ დაესაზმრება. ამისთვის კი აუცილებლად დაგჭირდება ეს ზემოთხსენებული jailbreak. iPhone-ზე არ შეიძლება ფასიანი პროგრამების და თამაშების უფასოდ ჩაწერა. ეს არის მითი, რომელიც ყველაზე მეტად მაგეზიანებს. ამის გაკეთება, რა თქმა უნდა, iPhone-ზეც არის შესაძლებელი და შესაძლებელია ისეთი გზებით, როგორებითაც ეს კეთება Android-ზე. მაგალითად, შეიძლება გადმოვიწეროთ პროგრამის საინსტალაციო, რომელიც არის IPA გაფართოვების Android-ის APK-სგან განსხვავებით და ასევე შეიძლება ჩავიწეროთ ალტერნატიული მარკეტი App Store-ის, რომელშიც არის აბსოლუტურად ყველა პროგრამა და თამაში, რომელიც ჩვეულებრივ App Store-ში და ყველა მათგანი არის უფასო. თან ასეთ შემთხვევაში დარწმუნებული ხართ იმაში, რომ არანაირი ვირუსი არ შეგეყრებათ Android-ის ალტერნატიული მარკეტებისგან განსხვავებით. განახლება ანელებს iPhone-ს. ამით ალბათ ყველაზე მეტად აქვს სიცოცხლის უფლება გამომდინარე იქედან, რომ ნაწილობრივ მართალია. ანუ როცა ჩვენ ვაკეთებთ სისტემის განახლებას, სისტემის შემადგენელი ძველი ნაწილები ნაცვლდება ახლით, მაგრამ ძველს მორგებული რაღაც დროებითი ფაილები მაინც რჩება სისტემაში და სანამ ისინი ჩანაცვლდებიან ახლით, სისტემამ შეიძლება შეოდნავ ნელა იმუშაოს ვიდრე განახლებამდე. ამ პროცესს ჭირდება რამდენიმე დღე და ამ რამდენიმე დღის შემდეგ უკვე iPhone-ი იმუშაობს ისევე სწრაფად და ისევე გამართულად, როგორც მუშაობდა განახლებამდე.
თუმცა აქვე მინდა გითხრათ, რომ იყო შემთხვევები, როცა Apple გამოიჭირეს იმაში, რომ განახლებით შეგნებულად შეანელა თავისი smartphone-ები. ამის შესახებ ოდნავ მეტი ინფორმაცია შეგიძლიათ ნახოთ ჩემს ახსო ვიდეოში, რომელსაც ქვია რატომ ნელდება Android-ი. არა ორიგინალი დამტენი არ ვარგა, iPhone-ი უნდა დატენო მხოლოდ იმ სატენით და USB-ით, რომელიც უშუალოდ მას მოყვა 5-დან, ან უნდა შეიძინო ოფიციალურ მაღაზიაში ოფიციალური დამტენი. ესეც არის მხოლოდ მითი, რომელიც განპირობებულია იმით, რომ როგორც წესი ადამიანებს არ გვინდა Z-მეტის გადახდა და უყიდულოთ დამტენებს, რომლებიც არის ძალიან დაბალი ხარისხის და ამ დამტენების ტექნიკური მახასიათებლები არ შეესაბამება იმ მახასიათებლებს, რომელიც აქვს iPhone-ის ორიგინალ დამტენებს. მაგრამ თუ ჩვენ ვიყიდით დამტენს, რომელსაც აქვს იგივე ვოლტაჟი და იგივე ამპერაჟი, რაც iPhone-ის ორიგინალ დამტენს, ამ შემთხვევაში ბუნებრივია ეს დამტენი ზუსტად ისე დატენის, როგორც ტენის iPhone-ს თავისი ორიგინალური დამტენი. და თუ ეს დამტენი იქნება ხარისხენად გაკეთებული, ბუნებრივია არც გაფუჭდება და არც გახურდება, ასე რომ შეგიძლიათ შეიძინოთ სხვა დამტენებიც, უბრალოდ მიაქციეთ ყურადღება მის ტექნიკურ მახასიათებლებს. სწრაფი დატენის ფუნქცია აქვს iPhone 8-ს და მასზე ახალ მოდელებს. ეს ინფორმაციაც არ შეესაბამება რეალობას და მოდი დავიწყოთ იმით, რომ თითქმის ყველა iPhone-ი იყიდება დამტენით, რომლის ტექნიკური მახასიათებლებიც არის 5 ვოლტი და 1 ამპერი. თუმცა ვიცით, რომ iPhone 8 და უფრო ახლები იტენება თავისუფლად 5 ვოლტი და 2 ამპერიანი დამტენებითაც. თუმცა უფრო ძველი მოდელის iPhone-ებსაც აქვთ ამის შესაძლებლობა და მოდი ვისაუბროთ იმაზე, თუ რომლებს და რის მხარდაჭერა აქვთ. მაგალითისთვის iPhone 6, 6s და 7 შეიძლება დავტენოთ დამტენით, რომელიც გამოსცემს 5 ვოლტს და 1.5 ამპერს, ხოლო მათი პლუს ვერსიები, ანუ 6+, 6s+ და 7+ შეიძლება დაიტენოს დამტენით, რომელიც გამოსცემს 5 ვოლტს და 2 ამპერს. რაც შეეხება iPhone 5s და უფრო ძველ მოდელებს, მათ ეს მეტი არ ეხება და ისინი უნდა დაიტენოს მხოლოდ 5 ვოლტით და 1 ამპერით. მე-11 მითი, რომელიც გავრცელებულია ძირითადად ზოგიერთი Android-ის მოხმარებელში, ეს არის, რომ iPhone-ი ტელეფონი კი არა, ნაგლეჯია და 3000 ლარის გადახდას ტელეფონში ჯობი აიყიდო Android-ი 500 ლარად, რომელიც ყველაფრით უკეთესი იქნება და ბევრად მეტ რაღაცას გააკეთებს, ვიდრე iPhone-ი. Ну, რა თქმა უნდა, მე ამას არ ვეთანხმები და თუ შენ მაინც ესე ფიქრობ ამ ვიდეოს ყურების შემდეგ, რატომღაც დაწერე ამის მიზეზები კომენტარებში. ჩვენ კი ერთმანეთს ახალი თემებით მომავალ ვიდეოებში შევხვდებით.